დიდი მადლობა თქვენი ინტერესისთვის და ყურადღებისთვის. Ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან ბევრი რამ გვაქვს სათქმელი, რაც ჩვენს მოსახლეობას უდაოდ აინტერესებს და უპირველეს ყოვლისა მინდა რამდენიმე სიტყვით დავიწყო და მერე მოგცეთ თქვენ შესაძლებლობა ნებისმიერი კითხვა დასვათ. ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა წინა კვირას, მიუხედავად იმისა, რომ გამალებული შეტევა წამოვიდა, უფრო სწორად ის, რომ გამალებული შეტევა წამოვიდა სახალხო წარმომადგენლობით კრებაზე, კიდევ ერთხელ ნათლად დადასტურებს იმას, თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს წარმომადგენლობით სახალხო კრებას და როგორ ეშინია ხელისუფლებას წარმომადგენლობითი სახალხო კრების. მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ კრება ჩატარდა, კრება შედგა, კრებამ დაიწყო ფუნქციონირება და უკვე მიიღო უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილებები, რომელიც ეხება კონკრეტულად უკვე იმ აღსრულების მექანიზმების შექმნას, რომელიც სჭირდება საერთო სახალხო კრებაზე ხალხის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების სისრულეში მოყვანას. კერძოდ, ურშაბათს შედგა კრების აღმასრულებელი საბჭოს შეკრება, სადაც იქნა კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული იმასთან დაკავშირებით, რომ იქნება უკვე კომიტეტები ყველა რაიონში, მათ შორის თბილისის თითოეულ რაიონში, რომლებიც დაიწყებენ ძალიან აქტიურ მუშაობას კრების გადაწყვეტილებების აღსრულების მიზნით. თქვენ საქმის კურსში ბრძანდებით იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ გუშინ დემოკრატიულმა მოძრაობამ გავაკეთეთ განცხადება, იმასთან დაკავშირებით, რომ მთელი ჩვენი პარტიულ საკადრო რესურსით ჩვენ ვერთვებით უკვე მთლიანად კრების მუშაობაში და იგივე კომიტეტების ჩამოყალიბების პროცესში. ესე რომ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ პარტია ახლა ახორციელებს უკვე არა პარტიულ სამუშაოს, არამედ მთლიანად მობილიზებულია იმაზე, რომ კრებამ შეასრულოს ის დანაპირები, ის გადაწყვეტილება, უფრო სწორად, რომელსაც კენჭი ეყარა 25 ნოემბერს. აი, ეს არის ის, რაც შესავლის სახით მინდოდა მეთქვა. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ ჩვენ ძალიან კაცრად აგვაქვს გადაწყვეტილი, რომ კრების ყველა გადაწყვეტილება მივიყვანოთ ბოლომდე. არც ერთი ნაბიჯი არ იქნეს გადადგმული რაიმე სხვა მიმართულებით და ეს გადაწყვეტილება, რომელიც ხალხმა გამოიტანა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ნამდვილად აღსრულდება. დიდი მადლობა, ახლა ველოდები თქვენს კითხვებს. ბატონ ნინო, სახალხო კრების საინიციატივო ჯგუფი დატოვა რამდენიმე ადამიანმა, მათ შორის აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესში ლელიკო ჯაფარიძე, რომელმაც გუშინ საკმაოდ კრიტიკული განცხადებები გააკეთა. იყო ბრალდებები, რომ ეს სახალხო კრება არ უნდა გადაქცეულიყო ერთი პარტიის კრებად, რაც ასევე მოხდა. თქვენი პასუხი როგორ იქნება თუნდაც ბატონი ლელიკოს განცხადებებთან დაკავშირებით? იცით რა, მე მინდა, რომ როდესაც ინფორმაციას მივაწოდებთ ჩვენს საზოგადოებას, სუსტი ინფორმაცია მივაწოდოთ. ბატონი ლელიკო არ ყოფილა საინიციატივო ჯგუფის წევრი და ეს თქვენ დოკუმენტურად შეგიძლიათ ნახოთ. საინიციატივო ჯგუფში ვინც იყვნენ ადამიანები, ისინი ყველანი დარჩნენ საინიციატივო ჯგუფის შემადგენლობაში. ბატონი ლელიკო შემოუერთდა წარმომადგენლობით სახალხო კრებას აგვისტოდან და თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ საინიციატივო ჯგუფი შედგა დეკემბრის ბოლოს, იანვრის პირველ რიცხვებში და აგვისტომდე უკვე ძალიან სერიოზული სამუშაო იყო ჩატარებული. მათ შორის იყო რედისონში მხარდამჭერთა შეკრება და ასე შემდეგ. მე ერთი წამით არ მინდა დავაკნინო ის, ასე ვთქვათ, გულწრფელი აქტიურობა, რომელსაც ბატონი ლელიკო იჩენდა აგვისტოდან მოყოლებული დღემდე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ის არ ყოფილა საინიციატივო ჯგუფის წევრი და ისიც მინდა გითხრათ, როცა ბატონი ლელიკო შემოუერთდა ამ კრებას, სახალხო კრებას და არა საინიციატივო ჯგუფს, იქ უკვე პოლიტიკური პარტია წარმოდგენილი იყო. ესე რომ, თუ რაიმე პრეტენზია ან პრობლემა იყო პოლიტიკური პარტიის კრებაში ყოფნასთან დაკავშირებით, მაშინ ეს უნდა გახმოვანებულიყო გაცილებით ადრე და არა დღეს. მე სხვა კომენტარებისგან ნამდვილად თავშევიკავებ, თუმცა ვფიქრობ, რომ სახალხო კრების მიერ აქტიურობის განხორციელების შემთხვევაში ბატონი ლელიკო იქნება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ის ადამიანი, ვინც სახალხო კრების მხარდამჭერთა რიგებში იდგება. ისე ჯობია პირად წენებზე მაღლა დავდგეთ, მით უმეტეს, როდესაც ეს პირადი წენები, ასე ვთქვათ, საქმესთან არ არის დაკავშირებული და, ასე ვთქვათ, ვიმოქმედოთ ისე, როგორც საერთო საქმე ჯობია. კიდევ
ამ საკითხთან დაკავშირებით ქალბატონო ნინო გავრცელდა ინფორმაცია ასევე რომ ეროვნული ფორუმი როგორც ასეთი პარტიული სტრუქტურა შეიძლება დაიშალოს და ის შეუერთდეს სახალხო კრებას და მიქცეს თქვა ერთ-ერთი ფორმატი. ორივე კითხვაზე გიპასუხებ. პირველ ყოვლისა, მე ნამდვილად ვერ ხედავ ვერანაირ საფუძველს იმისა, რომ ეროვნული ფორუმის როგორც პარტიული სტრუქტურის დაშლაზე ვილაპარაკოთ. პირიქით, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს ეროვნული ფორუმის სწორედ როგორც პარტიული სტრუქტურის და მე ძალიან ვაფასებ იმზაობას, რომელიც გუშინაც ეროვნული ფორუმის ლიდერებმა, ბატონმა კახაშარტავამ და გუბასანიკიძემ კიდევ ერთხელ არა მარტო განცხადებით და ასე ვთქვათ, სიტყვით დააფიქსირეს, არამედ კონკრეტული წინადადებებით, რომელიც გახმოვან და გუშინ აღმასრულებელი საბჭოს დახურული შეხვედრის დროს, როდესაც ჩვენ ვჯელობდით იმას ზე თუ ეფექტურად როგორ უნდა ვიმუშაოთ კომიტეტების შექმნასთან დაკავშირებით. ეხლა თუ თქვენ ამ ფორმულირებას იღებთ იქედან, რომ თქვათ, ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი პარტიული სტრუქტურები მთლიანად გადადის ეროვნული კრების განკარგულებაში, მაშინ შეგიძლიათ თქვათ, რომ დემოკრატიული მოძრაობაც იშლება, მაგრამ ესე არ არის. პარტიები, რა თქმა უნდა, რჩება, უბრალოდ პარტიის წევრებს აქვთ მთავარი პრიორიტეტი, რომ ეხლა პარტიის პრესტიჟზე ან პარტიის ლოგოს გაძლიერებაზე და პარტიულ გაძლიერებაზე კი არ იფიქრონ, არამედ მთელი რესურსი წარმართონ სახალხო კრების მიმართულებით. აქ ჩვენც ფორუმიც, იგივე მოძრაობა თეთრებიც, კონსერვატორებიც ერთსულოვნები ვართ და მე ვფიქრობ, რომ ეს სწორი პროცესია და ეხლა არ არის პარტიული, ესე ვთქვათ, ამბიციების დრო და ეხლა ჩვენ რომ ეხლა ის დავიწყოთ, რომელი პარტია უფრო მეც გააკეთებს და ჩვენი წევრების, ესე ვთქვათ, ერთმანეთთან შეჯიბრი, ამით საერთო საქმე არ გაკეთდება. თქვენ ალბათ შეამჩნიეთ, რომ ეროვნული კრების დროს არც ერთი პარტიული დროშა არ ყოფილა გამოტანილი და ჩვენ ეს შეგნებულად და შეთანხმებულად გავაკეთეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენს წევრებს, ჩვენს თანაპარტიელებს გაუჩინოთ ზუსტად ის განცდა, რა განცდაც გვაქვს ჩვენ ლიდერებს, რომ ჩვენ ეხლა ვართ ერთნი, ვაკეთებთ ერთ საქმეს, კონკურენცია ერთმანეთში აბსოლუტურად უნდა გამოირიცხოს და გავაკეთოთ ყველამ, როგორც ერთმა გუნდმა ის საქმე, რასაც სახალხო კრების ეროვნული კომიტეტების, რაიონული კომიტეტების ორგანიზება ან სახალხო კრების სხვა მიმართულებით აქტიურობა ჰქვია. ესე რომ პარტიები კი არ სუსტება და იშლება, უფრო ვაძლიერებთ ერთმანეთს, ვაძლიერებთ სახალხო კრებას. ხა რაც შეეხება ბატონ ირაკლი მელაშვილს, მე სხვა ინფორმაცია მაქვს, ეს იყო თუ არა მისი გადაწყვეტილება. მე მგონი რომ ეს არისო მისი გადაწყვეტილება ფორუმის დატოვებასთან დაკავშირებით, მაგრამ შეიძლება მე ვცდებოდე. ხა მე რა თქმა უნდა საკმაოდ დელიკატური ვარ იმისათვის, რომ ჩვენს მეგობრებს ხა დავუწყო გამოკითხვა მათი შიდა პარტიული საქმიანობის შესახებ. მე არა, მე ვერც უარყოფ და ვერც დავადასტურებ. უბრალოდ არის სხვადასხვა, ესე ვთქვათ, ინფორმაციები ამასთან დაკავშირებით. ზოგი ამბობს, რომ დატოვა, ზოგი ამბობს, რომ დაატოვებინეს. ამიტომ მე ვერ გეტყვით, კიდეც რომ მქონდეს ინფორმაცია პირდაპირ გეტყვით, მაინც არ გავაკეთებდი განცხადებას, იმიტომ რომ ეროვნულ ფორუმს ნამდვილად არ უჭირს განცხადებების გაკეთება. ჩვენი მეგობრები ეროვნული ფორუმიდან გააკეთებენ იმ განცხადებას, რომელიც ალბათ სიმართლეში ესაბამება და რომელსაც თავად ჩათვლიან საჭიროდ. მე ვერ გეტყვით, მე არა მაქვს ეს ინფორმაცია, რომ ჩემს გამო დატოვა, იმიტომ რომ ბატონი ირაკლი მელაშვილი ძალიან აქტიურად იყო ჩართული იმ კონსულტაციებში, რომელსაც მე ვაწარმოებდი ეროვნული ფორუმის წარმომადგენლებთან და ყოველ შემთხვევაში პირად საუბრებში მას ჩემდამი პრეტენზია ნამდვილად არ დაუფიქსირებია, მაგრამ გარწმუნებთ, რომ გაცილებით უფრო მაღლა დგას ფორუმის გადაწყვეტილება, რომ იდგეს სახალხო კრების ფარგლებში, სახალხო კრების გვერდით საკუთარ ხალხთან, ვიდრე ნებისმიერი პარტიის წევრის გადაწყვეტილება. კაპიტანო ნინო, პოლიტიკური პარტიების დამოკიდებულება რომ ამოუწუროთ სახალხო კრების მიმართ, ირაკლი ოქროშვილისა და თქვენ განცხადებები ბოლო დროს აქტიურად ვრცელდება. თქვენ გაზეთ რეზონანსთან საუბრისას აღნიშნეთ, რომ ეჭვიგებარებათ ამ პარტიის ოპოზიციურობაში და კიდევ ერთი დარტყმა სახალხო კრების მიმართ და საბოლოოდ დარწმუნდით, ვთქვათ, არ ამალაპარაკონო, ესეთი ფრაზა იყო, რას გულისხმობდით და როგორ შეაფასებთ ირაკლი ოქროაშვილის განცხადებებს კიდევ ერთხელ? იცით რა, კიდე გეტყვით, მე არ ვაპირებ ირაკლი ოქროაშვილთან პოლემიკაში შესვლას ნამდვილად და ეს მენტორული ტონი, რომელსაც ბატონი ირაკლი ახლა იყენებს კომენტარების გაკეთების დროს, ნამდვილად არ უხდება რბილად, რომ ვთქვათ, კი ხდენდა ყოველთვის ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც, მაგრამ როცა ვინმე შეცდომებზე ლაპარაკობს, საკუთარი შეცდომებზე გაიხსენონ პირველ ყოვლისა და მე ნამდვილად არ მინდა წავიდე იმ მიმართულებით, რომ ადამიანებს საკუთარი შეცდომები გავახსენო, მათ შორის შეცდომები, რომელიც საქართველოს ძალიან ძვირად დაუჭდა. პირდაპირი გაგებით შემიძლია გითხრათ. აქ რას გულისხმობ, თუ ბევრს ილაპარაკებენ, მე დავაკონკრეტებ. და ჯობია ხარ დავაკონკრეტო და არ ვაკონკრეტებ ერთადერთი რამის გამო.
ჯერ კიდევ ვიტოვებ იმედს იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული პარტია დადგება, რეალურად დადგება ოპოზიციურ პლატფორმაზე, იმიტომ რომ ის განცხადებები, ის დარტყმები, ის როგორ გითხრათ, ჩხლეტები, რომელიც წამოვიდა ქართული პარტიიდან, უკაცრავად ახლა ხალხის დაშლა არ დაშლაზე ვინ ლაპარაკობს შეცდომებზე, ხო არ იცით? ხომ არ იცით ვინ ლაპარაკობს და ახლა მენ უმელაპარაკებიან ხალხის დაშლაზე? დიახ, 25-ში ხალხი რა თქმა უნდა დაშლილიყო, ამაზე ორი აზრი არ არსებობს და სხვა შეერ სახალხო კრების დელეგატთა 90%-მა კითხვაც კი არ დასვა 25-ში რამე სხვა მოქმედება უნდა ყოფილიყო თუ არა. ჩვენ ხალხს შევპირდით. ჩვენ არ შევპირები ვარ ცხოვებისგან განსხვავებით ხალხს, რომ 25-ში ხელისუფლებას ვცვლიდით. და არ დაგვიძახია ქუძე კაცისთვის, რომ მოდით და ხელისუფლება შევცვალოთ, თქო და მე არ გაგვიბრუნებია სახლებში. ჩვენ ხალხს ვუთხარით 25-ში, რომ ჩვენ ჩავატარებთ სახალხო კრებას. ჩვენ ხალხს ვუთხარით, რომ თუ იქნება ძალიან ბევრი ხალხი, რაც ხალხში მზაობის მაჩვენებელია, მოქმედებები დაიწყება, ანუ სახალხო კრების გადაწყვეტილების აღსრულების ნაბიჯები 25-ში. იცით რა, თუნდაც ასე ვთქვათ, იგივე მშვიდობიანი პიკეტირება, როდესაც ძალიან ბევრი ხალხია. თქვენ ერთი რამ უნდა გესმოდეთ? ძალიან ბევრი ხალხის მოთხოვნა და ხალხის ყოფნის მოთხოვნა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სწორედ გარანტიები გვინდა იმისა, რომ მშვიდობიანად მოხდეს ეს პროცესი. იმიტომ რომ როცა ქუჩაში დგას 100,000 ადამიანი, გნებავთ ულტიმატუმს, გნებავთ მოთხოვნას, გნებავთ პიკეტირებას, სრულიად მშვიდობიანს აქვს გაცილებით უფრო სხვა ძალა, ვიდრე 20,000 ადამიანის იყოფნას. და მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, ახლა მე ძალიან კარგად ვიცი პარლამენტის სპეციფიკა, როდესაც 20,000-იანი მიტინგის დროს პარლამენტის ირგვლივ არ დგას არც ერთი პოლიციელი, სახელმწიფო დაცვის არც ერთი სამსახურის არც ერთი წარმომადგენელი და პარლამენტის კარებები არის ღია, მე ძალიან კარგად ვიცი ეს რას ნიშნავს. ეს იყო მოპატიჟება, რომ შემოვარდით პარლამენტშიო. და ერთი სული ქონდა ხელისუფლებას, რომ 20,000 კაციანი მიტინგი დაძრულიყო და პარლამენტში შევარდნილიყო. მე ნამდვილად არავითარ შემთხვევაში არ მინდა, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც იმ დღეს ითხოვდა მოქმედებას, ვინმე ჩვენგანმა პროვოკატორად შერაცხოს. იქ ძალიან ბევრი იყო მართლაც ემოციას აყოლილი ადამიანიც, მათ შორის ვინც ამას ითხოვდა. და სხვა შორის მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, თვალებიდან არ ამომდის რამდენიმე ესეთი ძალიან აღელვებული მამაკაცი, რომელსაც ვესაუბრე, ასე ვთქვათ, მიტინგიდან გამოსვლის დროს. ერთ-ერთ მამადგანმა მითხრა, რომ სამი შვილი მყავსო, მეუღლე გარდამეცვალაო და აი სახლში მიბრუნება არ მინდაო, მე მეგონა, რომ დღეს ამ ხელისუფლებას შევცვლიდიო. მაგრამ როდესაც ამ ადამიანს და მის გვერდით მდგომ ორ-სამ მამაკაცს მე ძალიან ასე ვთქვათ, მშვიდად ავუხსენი რა რეალობა იყო იქ და რისთვის ვიყავით ჩვენ შეკრებილი და ვთხოვე მათ, რომ ისინი ჩართულიყვნენ კომიტეტების მუშაობაში და ნამდვილად შევპირდი, რომ ჩვენ ამ კომიტეტების მუშაობით ხელისუფლებას შევცვლით, ეს გულწრფელად აღშფოთებული ადამიანები მაშინვე დამშვიდნენ და თქვეს, რომ ჩვენ მოვალთ ქალბატონ ნინო და მისამართებიც კი იკითხეს, სად მოვიდეთ. მაგრამ ის ადამიანები, ვინც არ იყვნენ ამ მამაკაცები ვით გულწრფელები და ვინც იძახდა, რომ შევარდეთ პარლამენტშიო, შეიძლება მათ შორისაც იყო ვინმე გულწრფელად შემცდარი, მაგრამ დიდი ნაწილი მათ შორის იყო მერაბიშვილის მოგზავნილი პროვოკატორი. ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე რა თქმა უნდა ვმიჯნავ იმ ადამიანებს, ვინც კრების მხარდამჭერად მოვიდნენ იქ და მართლა უნდოდათ, რომ იმ დღესვე ცვლილება მომხდარიყო და ყველას გვინდოდა, რომ იმ დღესვე მომხდარიყო ცვლილება, მაგრამ გულწრფელმა მხარდამჭერებმა ანალიზი გააკეთეს თუ არა, დაინახეს, რომ იმ დღეს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო და პროვოკატორები გახკიოდნენ, რომ პარლამენტში შევიდეთო. ამიტომ ჩვენ პასუხს ვაგებთ ყველა იმ გადაწყვეტილებაზე, რასაც ვიღებთ და პირდაპირ გეტყვით. კრება არ მიიღებს დღეის ამას იქეთ არც ერთ ემოციურ გადაწყვეტილებას. არც ერთ ემოციურ გადაწყვეტილებას და ადამიანების მოთხოვნა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის არის უმნიშვნელოვანესი, მაგრამ ჩვენი პოლიტიკოსების და საზოგადო მოღვაწეების, ვინც არიან კრებაში, მათი ამოცანა არის, რომ ჩვენ საზოგადოებას განვუმარტოთ და გზა დავანახოთ, რა არის სასურველი და რა არის შესაძლებელი. სასურველსა და შესაძლებელს შორის არის ძალიან დიდი განსხვავება. ამიტომ კრებამ